იკითხოს. თბილისის ქუჩებში საჩუქრებს ველოსიპედით მოძრავი სანტები დაარიგებენ. თბილისის მერიის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამოქალაქო სამსახურის ორგანიზებით თბილისის 10-ვე რაიონში 20-მდე სანტა-კლაუსი მოსახლეობას ახალ წელს მიულოცავს და ბავშვებს საჩუქრებსა და ტკბილულს გადაცემს. სანტა-კლაუსების მარათონი 25 დეკემბრიდან 30 დეკემბრამდე გაგრძელდება. მარათონის პირველ დღეს სანტები ისანი სამგორის რაიონს ეწვივნენ. რაც შეეხება ქალაქის განათების ღონისძიებებს, ის ნაძვისხის სანთებით დასრულდება. საახალწლო ნომინაციების მონტაჟი კი თბილისის მასშტაბით დამთავრებულია. სადღესასწაულოდ განანათეს რიყის ტერიტორიაც. ჩვენი მიზანი არის ის, რომ გავახაროთ საზოგადოება, გავახაროთ ახალგაზრდები, პატარები, მოზარდები, იმიტომ რომ ყველას უხარია ტკბილეულის დარიგება. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ის ფაქტი, რომ თბილისის გარშემო თუნდაც მრავალ მხიარულ ადამიანს ვნახავთ, მრავალ გაღიმებულ ადამიანს ვნახავთ, სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანი და იმედია ამ მიზანს გავამართლებთ. რიყის ტერიტორია იქნება საკმაოდ დატვირთული საახალწლო ღონისძიებებით, ყველას მოვუწოდებ, მოვიდნენ, იქნება სპორტული, გასართობი და შემეცნებითი ღონისძიებები.